დღეს უნდა ვისაუბროთ C-ვიტამინზე. Ძალიან ბევრი რამ ვიცით ამის შესახებ, ბევრი რამ არ ვიცით, ბევრი რაღაც არის მითი, ბევრი რამ არის რეალობა. Მოკლედ თამარ ყობახიძემ გადაწყვიტა, რომ დღეს ამ თემაზე გვესაუბრა და მინდა ახლა თამარი მოვიწვიო სტუდიაში. თამარ, დილამშვიდობისა, რაღაცა მოგაქვს. მომაქვს ლიმონი, ფორთოხალი და მანდარინი, რა თქმა უნდა. Თქვენ რომელ თემაზე მუშავეთ, როგორ ფიქრობთ ჩვენ, უფრო მითი ვიცით თუ რეალობა? გონია რომ უფრო მითი. Nahot, movisminot, est coin, șegizliat, mirtuat, est produsebi, șeit, sau sevita, est produsebi, este aris realo, ba da. Este aris realo, ba da. Dar nu știu cum am edat, ba da, nu e profesorii, mă gândesc. Am avut de calbat un altceva, mă gândesc, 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 დანამაც და ვიცხებთ თითქმის ყოველდღიურად მის მიღებას, მაგრამ აქ რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი უნდა გავითვალისწინოთ. Როგორ უნდა მივიღოთ და როდის, ან რისთვის არის საჭირო ეს ვიტამინი. Სანამ ოთარი აგვიხსნიდე სამედიცინო ნაწილს, იქამდე რამდენიმე შეკითხვა მოგიმზადეთ. Რა ვიცით ამ ვიტამინის შესახებ? Მოდი პირველი შეკითხვა, ოთარ, ჩამოთვლითაგან რომელი საკვები საკვებია ყველაზე მდიდარი C-ვიტამინით? ვა! აბა? Grapefruit, პორტოხალი, ტკბილი წიწაკა, კივი. Უფრო მგონია რომ კივი. Მოდი გეტყვით ერთს, რომ 4-ვე შეიცავს C-ვიტამინს, მაგრამ ყველაზე მდიდარი რომელია? აი, უფრო არ ვიცი, არ მითხა ეხა ტკბილი წიწაკაო. Მოდი დავაფიქსიროთ და მერე ვნახავთ რა არის სწორი პასუხი. Ხო, ვიცით თითქოს ყველაფერი C-ვიტამინზე, მაგრამ ეს შესაბამისად რა, აი, რადგანაც ეგ მიმართულება მიეცი, არ ვიცით ყველი წიწაკა არის თუ არა, მაგრამ მოდი დავუშვათ. ეგ კივში ძალიან ბევრი გემოებია. ზოგადად ვიცი, რომ ფორთოხალში ბევრი C-ვიტამინია. Grapefruit-ში ნაკლებია? Grapefruit-ს მოკლედ დავაფიქსიროთ ახლა, არ ვიცი ძელობა, დავაფიქსიროთ. Მოდი ფორთოხალი იყოს. Სიმბოლურად. სიმბოლური ფორთოხალი. Სწორი პასუხია? Სწორი პასუხი ვნახოთ. ეს არის ტკბილი წიწაკა. Სწორი პასუხი. Მინოს სწორად მიდიოდა. Ესე იგი ტკბილ ტკბილი წიწაკა ყველაზე მეტ C-ვიტამინს შეიცავს. მეც არ ვიცოდი და ჩემთვის იყო აღმოჩენა. Შემდეგი შეკითხვა. Აბა ვნახოთ ამ შეკითხვაზე თუ შევძლებ. Მაგრამ ტკბილი წიწაკა შაქარსაც შეიცავს. კი, C-ვიტამინი გვიცავს გრიპისგან, გაცებისგან, იმუნიტეტის დაქვეითებისგან. იმუნიტეტის დაქვეითებისგან. აქ შეიძლება რომ სამივე იყოს სწორი ან ერთ-ერთი. Ну, იმუნიტეტის დაქვეითება ვიჩიოთ. Да, ну, გავაწვალებთ. Кай, аба, нахо სწორი პასუხი, ეს მარტივი იყო. Арც ისე მარტივი. Ах, ახლა გამოვიცანით მარტივი იყო. Кай. Да, да, да. Дауцი ამასაც, ხო? Хо, ну, ახლა მე ხო ყველაფერს ვასწავლე, аба, амбавია. Кай, შემდეგი შეკითხვა, კიდევ ერთიც, როგორია C-ვიტამინის რეკომენდებული დღიური ნორმა ქალებში და მამაკაცებში? Ვთქვით, რომ ერთ-ერთ ან ქალს ან კაცს ხშირად უწევს ცოტა რთულად ვიტამინის შეწოვა ერთ-ერთ თემის დროს, თუ გახსოვთ. Ანუ როგორც მართალი რომ მაგრამ ნუ მაშინ ავიღოთ 75 მილიგრამი თუ უწევთ მაშინ ქალებში ნორმა, ანუ რთულად შეთვისება ორგანიზმში. რამდენია დღიური ნორმა ქალებში და მამაკაცებში? რიცხვები გვაქვს მოცემული? ზონას არ აქვს მნიშვნელობა ნეტა? Არა, ზონას არ აქვს. ვიტამინისთვის არა. Mart, ქალებში არის. იყოს მაშინ 75. არა, 90. ქალებში 90, კაცებში 75. არა, არა, არა. არა, ესე უნდა ვთქვა, როგორც ოთარ გოდერძი. Არა, როგორც გოდერძი ამბობს, მაშინ 75 მილიგრამი ქალებში და 90 მილიგრამი კაცებში. აბა, პასუხი. პირიქით იქნება ახლა. ნახოთ, სწორი ყოჩა, ძალიან გამოიცანი. კი ბატონო. კონკრეტ, კი ყავს კაცებში და კარგი მოსწავლეები. Ну, გამოწვრილი პაციენტები ყავს ახლა. ან მამაკაცებს უფრო მეტი სჭირდება C-ვიტამინი, რადგან პროცესი უფრო რთულია და რთულად შეიწოვება ორგანიზმში. იცით რა, ეს რეკომენდაციის გარეშე შეიძლება როგორც პროფილაქტიკა მიიღო დღესაც? რა თქმა უნდა. კი, კი. კი ბატონო, ახლა მოდი ვთქვა C-ვიტამინი რა არის, ხო? C-ვიტამინი იგივე ასკორბინის მჟავა, წყალში ხსნადი ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებაა, ის ძლიერი ანტიოქსიდანტია. Оксиданти და აქტიურად მონაწილეობს ნივთიერებათა ცვლაში. ეს უნივერსალური ნივთიერება უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს იმუნური სისტემის გამართულ მუშაობაში. გავრცელებული აზრის მიუხედავად, C-ვიტამინის პრეპარატები ვერც გამკურნავს გრიპისა და გაცებისგან და ვერც თავიდან აგვაცილებს მათ, თუმცა აძლიერებს იმუნურ სისტემას. ასევე ორგანიზმს მატებს ვირუსებთან ბრძოლის უნარს. გარდა ამისა, მას კიდევ ბევრი საჭირო ფუნქცია აგისია. მაგალითად, C-ვიტამინი მონაწილეობს ორგანიზმში მიმდინარე ჟანგვა-აღდგენის პროცესებში, ასევე მონაწილეობს ცილა-კოლაგენის
წარმოქმნაში, რომელიც თავის მხრივ აუცილებელია ქსოვილებში მიმდინარე აღდგენითი პროცესებისთვის, ამაგრებს სიზარღვის კედელს და ამით ამცირებს გულ-სიზარღვთა დაავადებებს. სიზღდენების, სისჩაქცევების რისკს ხელს უწყობს რკინისა და კალციუმის შეწოვას, ააქტიურებს ღვიძლის ფერმენტებს, რომლებიც თავის მხრივ პასუხს აგებენ ტოქსინების დაშლაზე. Iar rodisat C vitaminze, sau probabil talba trșirea de gagoxendeba, echimebis gagopili, azri am vitamine, dacă au șirebit. Ideea este că au hazi gausuat, echimebi, da, s-a medit sinosperos, armomat gemebi, am boberom, C vitamini arari s-a mcornau sa șoleba. Ism hod, mă condeps imunul sistemaze. Da, acu e alba trșirea de gagogia praza, vireba am vitamine, v stilul prodavit, v-ați este bine, mai în ce mută gripi, ta varga cebuli. Magra, mai magalititat su gaubnebi, în ce ni. Echimebi rom, metovi reb, gripis, sați în imunitatea scaseților, vitamine, sta otariari, sta orioes cuteva, gripi, me upromart i-vad gadam, cu acest proces i vidre otarsa. Da, vorbim de vaccinații analogia, hohtevi, imunitatea sambavi, anu. Da, cum am dat? Zilieri, sadeți imunitatea. Mart i-vad gada, i-tan ședarebit. Vidre, ești mințari, reb, se vede. Rogor, da, mi-u cutet rom, guau, să ce vitamine sunt deficit, i ram de nimeni mișnovan, de el sunt da mi vaccinat. Ura treba, aba am nahod, ra nișne bias, nu zogiari, zogadi, magra mainz, tkvat, dakva i tebuli, imunitet, anu, pacienti hširadaris, avad aris, sustat, hširad kiva kuntebi, mșrali da dak opili tma, hširad aris es nișani, a sebe gaucheșe buli ani, zonis mateba radgan, șenele buli amdros metabolisme. Ti ești cu ala simptomii, nu de sacari, sunt la miacție, ura treba, este ghid C-vitaminis, naglebobagok. C-vitaminis, organism și organismul tău, bunebriva, tu ergamo i mușeau, ești da saciru, am nimtierebit, lidari sa cu ebis mireba. Nimistus rom, triuri norma, șevapsot. Stori da, da, balanse buli, cu ebit sau sebit, ce s-a zlebelia, C-vitaminis, s-ar regami s-o normi, șevseba. Sau că te s-o, tscaro, Socialii, Hilida, Bosneulia, Mitumetes, Romaci, Uhuadari, Suasa, Sargeblonim, Tierebac, Ho, Cevita Ministraru, Amagalitat, Quilicica, care sunt cuit, brocoli, grapefruit, portocali, limoni, kiwi, cartofili, nimicius, organism, carga cei ce o să cuibe, au țilebelia, Bosneulia, istorie, m-am zadeva. Rogor m-am zadot, Bosneulia, e sa de timp de methans arharșot, vidre sa cirua, rasu from methans și harșeba, mitu from meti vitamini nad gurdeva, am termul, da mușa obitros. Scalșic snade vitamine, macioris, cevitaminic, harșuisas, naharșiga. Amitom, mesadet, isiți gamoirenot. Ca inuli bosneului, un jobesia, galgobis gareșe, tama tot kerts. Da, kedan da, scuda, ma pe C-vitamini, mișnovania, imunului sistemis, gazilele, bistuis, magram, sako bi dana ma tevis nacuat, radkma, udar, rogor, tam șem, scoșem, tvoași, jobs, rom, mi-mi hot, bune brevi, sa șoale. Da, bolos, mi-mi hot, uet, ramas, șem, una hulim conda, es arcenici, arvice, hai, da, am scurat, mi teps tu rasi, da, stu am cu el, ima sa ce mi s-a obret, magram, get, uit, romes, tweet neburat, ce mi s-a urebel, smo uto, de tweet neburat. Buratasi ar moicet, tumca, Nobelis premis samgzis laureatma, Laius Pollingma, romelic aiko udidesi chimicosi, cristalografi, odhozda cametlis asakši garda icuala, rodesac maskithes, odhozda atitlis rogahta, tu raiko misi aseti hangzlivic hovrebis ziritadi recepti, sam bobdaro, mec ovel driurat, vireb, C-vitaminis driur, normaze samger mezzo. Aha, oho. Cam cara, priviki, ce ni azi? Ho, magram, es, eha, arniștau simasro, ce mama urebel ma, triur normaze, sam germete miros, modi es Laius Pollingtan, specialiste bizgareșe, nu mi-am vartat aset experimente, didi madlova, tamar copahidzes.